თუკი შენ გაქვს დაუცველობის შეგრძნება, არასტაბილურობის და ასევე ენერგიის ნაკლებობა, ესე იგი შენი პირველი ენერგეტიკული ცენტრი არის მისახედი. მე მარინა კვატაია ვარ, კუნდალინი იოგას მასწავლებელი და არაერთჯერ მისაუბრია ჩაკრებზე და ჩაკრების ბალანსზე. დღეს მე ვისაუბრებ პირველ ენერგეტიკულ ცენტრზე. პირველი ენერგეტიკული ცენტრი პასუხისმგებელი არის ზუსტად აი ამ სტაბილურობაზე, თვითრწმენაზე, ენერგიაზე, გათავისუფლებაზე, იმიტომ რომ არანაირად არ მოვა ენერგია, თუ ის რაც ძველია და არ გვემსახურება, იმისგან არ გავთავისუფლდით. სწორი ვარჯიშები გვეხმარება სწორედ იმაში, რომ ჩვენი სხეულიდან, როგორც ფიზიკურად, ასევე ენერგეტიკულად წავიდეს ის ძველი, რაც არ გვემსახურება. მომდევნო ვიდეოებში მე დავდებ ასევე სავარჯიშოებს, სადაც შეგიძლია ნახო, რომელი სავარჯიშოები გეხმარება, რომ პირველი ჩაკრა დააბალანსო და თავი უფრო მეტად ენერგიულად, დაცულად და სტაბილურად იგრძნო. სატნამ!